რა მაგარი ხეჭია. აი მივდივარ ცხრილოს ციხეზე, მოკლედ დავლაშქროთ უნდა. განა მარტო ჩვენ ვართ, ნახეთ რამდენი ჩვენნაირი გიჟი ვიპოვეთ. ხო და ზევით ავდივარ. ოი! აქ არის გადაღებული უკვდავი ქართული კინოკლასიკა შერეკილები. მართლა ძალიან შერეკილები თუ ავართ აქ. შერეკილები თუ ავა აქ. იმიტომ რომ ძალიან დიდი აღმართია. ნახეთ რამხელა ქვებია. აქ გზა ჩაიხერგა. ადამიანების საცობიც გაჩნდა. დავიღალე, ვეღარ ვლაპარაკობ. რაღაც იპოვა. რასაც ფოტოს უღებ და გაზაფხული მოდის. აი პატარა ყოჩი ვარდებით. აი შემორჩენილი თოვლი. და წინ კიდე დიდი გზა, დიდი აღმართით. აი მივახლოვდით ციხეს. ეხლა გაჩვენებთ მიშას საცოდაობას. აი გადადის. მიშა გამოდი აქეთ, სად მიდიხარ? არ ჩაზვავდე. ხო და ძალიან ჩამოდი გეხოცები არ ჩაზვავდე. შემოდით, აბა წამო მოგეხმარები, არ სრიალებს. არ მინდა წადი. მაგრამ აქ შეიძლება იყოს ეს. საჭმლის შემონახავი ან ეგითებოდა ან მართლა სვავდებოდა. აი იქით არის თუ არ ხართ გამყოფი ძალიან მაგარი ბუხარი. ოთხი მხრიდან ისაა. ის ანახავი. მან რა არის შიგნით? რა ვიცი, ხა ძაღლი რო გამოგვედევნოს, ბოლო პატრები გვექნება, ვიღაცა ხო გადარჩება. აი. ოღონდ მართლა ძალიან რთული გზა არის. არ არის ეგ ჩავდივართ. აი რა. ნუ აპანიკებ ხა. ეს თვითონ ახლა ამბობს მიშა თუ. აი ნახეთ. ხო, მიშა მიჩვეულია, იმიტომ რომ სპორტსმენია. ახაჯო, აი თავს იქებს ხალხო. აი ცხვრები, პატარა ბანკნები წყალს. ნახე რა ბანკნებია, უკვე მოდი. ხო, ოღონდ მართლა ეტყობა ხალხი არ უნახიათ ამდენი ხანი. მოდიან აგე. მოდით გავაგრძელოთ გზა. კარგად. გზა გავაგრძელოთ, მიშა ამბობს. გზა არის გვერდზე. ჩვენ მივდივართ, არ ვიცი, ექსტრემალური სპორტი. ფორტ ბოიარდი, რა ვიცი, ყველაფერი ერთად. გამარჯობა. როგორ ახარ? ძაღლები არ ყავდა? არ დაგყავს იმას ძაღლები. ჩვენ კიდე ვიფიქრებთ ძაღლები ხო არ ყავს, აგიტო განიშნეთ, ის ხო არ არის. ანუ არ ყავს ძაღლები ამბობთ. კაი, აბა, კაი, ბედნიერად, კაი, მაგრად. მარტივად, მე რო გითხარით, ჩასვლა უცბად ჩავან, ხო არ მიჯერებდით. არა და იმას რომ ძალიან დაკმარებული ვიყავი, რომ მარტივად ვერ ჩაყოვიდოდი. პანიკაში იყო თვითმყოფად. ისე მაია, სამი დღე შენი ქმრის ლაპარაკი არ გამიგავსა. აი ხალხო, ორი გიჟ წინ მიდის, დანარჩენი ზევით დავტოვეთ.